გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. ალბათ ყველა იცი და ყველა უყურებთ. გადასარევ შესანიშნავ სერიალს ბოლო სეზონი, რომელიც მართლა უპრეცედენტო მოვლენა არის, ალბათ საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან მაგარი სერიალია, ეს იმიტომ არ ამბობ, რომ მე თვითონაც მომიწია იქ რაღაცა მონაწილეობა, რითაც ვამაყო პირდაპირ გეტყვით და ალბათ ყველას კარგად მოგეხსენებათ თავარი პერსონაჟი, თავარი როლის შესრულებელი, ჩვენი ძალიან მაგარი მსახიობი, ბატონი დავით დვალიშვილი, რომელიც ფილმში განასახიერებს მიმინოს თავარ ცვლილს რამაზ რაზმაძეს და თან როგორც ყველა კარგად ისე, თავი მთელი ემოციებით, ყველა აიცა, ყველანაირად ჩართულია ეს ადამიანი. ოდა, კრისტალბეთმა გადაწყვიტა ბატონ დავითს გაუკეთო სერიოზული სურპრიზი. და ამისთვის იგი მოიწვია დღეს ჩემს თანაწამყვანად, ვითომ რა თქმა უნდა თანაწამყვანად და გონია რომ ჩემთან ერთად გათამაშება უნდა წაიყვანოს, ამაში დავარწმუნეთ და ამ დროს ძალიან მოულოდნელ და ძალიან სასიამოვნო საჩუქარს გაუკეთებთ. ბატონმა დავითმა მერე ნახავს ალბათ ამას და უნდა გვაპატიოს, იმიტომ რომ არაფერი არ იცის ამის შესახებ და ეს იქნება მისთვის რო არ ვიცი. ძალიან დიდი მოულოდნელობა. სერიოზე კითხავთ როგორ რაიმე როგორ იმუშავეთ, როგორ იყო გარემო რაღაცები თქვენ ის ნამდვილად ეგ არის უკვე მე დავრეკავ და კაი ბატონო თქვენი ხელიდან მიცემული მანქანა სულ სხვა იქნება რაღაცა იმიტომ რომ მე უკვე ამოუვედი ხალხს ხელში არ უნდა ჩამეწვა ეს გასტუკი და რაღაცეები რა ხო რაღაცა ესენი მინდოდა მე ეს რა ხლათ არა ესენი მთხოვენ ესენი ეს თქვენ გეკუთვნით მითხარით აბა როდის კლა ერთი ხელი ამიქნია და ასე ხორჯობია დავდი. მე. დაიკი ახალი მანქანა. ახალი მანქანა არც გული როგორც. ა? ახალი მანქანა კი ამგული. ძელები. მოდი ახლა ყავდა კომუნისტების დროს. 3 ხო? 2 1 ეთერში მო. მაშასე მოგესალმებით კიდევ ერთხელ და როგორც შეგპირდით, ბატონი დავით დვალიშვილი არის დღეს ჩვენთან ერთად, რაც შეფთვის პირადად ძალიან დიდი პატივია. ბატონო დავით, ნაადათ ვერ წარმოვიდგენდი ჩემს ხოვრებაში, რომ სერიალში ფილმში თქვენთან ერთად მოხდებოდა. ეს ანუ მსახიობი ვიყავ, მაგრამ ტრენერი რო გაქვთ მერე. აი უკვე მე მინდა რომ თქვენაერი მსვლელი ძალიან ბევრი იყოს საქართველოში პირდაპირ გეტყვით თავს. აი ხარ. მიმინო სერიალი ყველა ძალიან კარგად იცით. ამას რაზმადეს უკვე ყველა ძალიან კარგად იცნობთ და ალბათ ბევრს გსურთ რომ ესეთი მსვლელები ყავდეს ბევრი. დავით მე მინდა მოგილოცოთ. აი ხარ. იმიტომ რომ ხალხი სიყვარული ისედაც ჰქონდათ და ეხლა კიდე სხვა სეგმენტით შემოგემატათ ესეთი. აი ფეგმურტი ვიცურეთ თქვენ ძალიან ისეთი რაღაცა რა მნიშვნელოვანი და გულშემატკივარიყავი და თქვენ კიდე ჩემზე მეტი გაქვთ ნანახი და მეც კიდე აქეთაის დინამოს მაქვს ნანახი და ასე შემდეგ. როგორი იყო თქვენთვის აი ამ როლზე მუშაობა? სირთულეები თუ იყო? მოდი ესე იცი რა სირთულე ახლა სირთულე იყო ისე აღარ დავრივარ ახალგაზრდობაში რომ დავბოდი თორე. ერთ-ერთი ესეც გაქვთ. ეს მომენტი საერთოდ. ხო ხო მაგრამ ის ახლა რა გითხრები სამტრედია სტადიონთან ვარ გაზრდილი და სტატიონზე ვარ გაზრდილი ასე რომ უცხო არ იყო ეს ჩემთვის. თუმცა ამიხარდა ის რომ აი თითქოს რო შემომთავაზეთ და წავიკითხე აი აი ჩემი იყო რაღაცნაირად ბოლომდე, აი თვით როგორც მსახიობისთვის, როგორც პიროვნებისთვის, როგორც ასაკისთვის რაღაცა გამოცდილები თავი მე ბედნიერი ვარ, მომიწია ამ სერიალზე მუშაობა და აი ეგეთ ხალხთან თვითონ გუნდი როგორც საოცარი გუნდი, საოცარი ადამიანები და დაკომპლექტებული თუ რა როგორც კიდე ის თერთმეტეული რო საუკეთესო წლის 11 ასე რომ ბედნიერი კაცო რა სიბერეში მაინც რო შეხვდა ეგეთ კარგ ადამიანებთან და ეგეთ კარგ როლზე მუშაობ. ან ფეგბურთი ისეთია რა, ჩემთვის ახლა ეს სერიალი არის, აი, იმიტომ კი არა რომ მე ჩავდავარ პერიოდულად რაღაცებს ვამბობ. ჩემთვის არის რაღაცა საფეგბურთო თემატიკა არ არის ხომ? თვა მკაცრად არის ცხოვრებისეული თემებიც არის, ცოტა ისეთი პლუს 18 თემებიც არის, რაღაცები არის. ერთ სერიალში ვიღებ ახლა ბაბუას თამაშობ. აბაცი მე თამაშობ მე შეგوارებულს არ აინდებს. ესე გინდათ ხო? ნა და რეჟისორი მეუბნება რომ ძმაკაცი მეუბნებაო რომ ბიჭო რა კაი სერიალიაო თქვენი სერიალიო რა ნუ გავგიჟდი ახლა ბაბუა ასაკის არის ბაბუ მაგრამ მე ფეხბურთი რო გაიჩიტაო ვაფშე დაგლიჯაო რა თურმე ამ სერიალს უყურებ და ის გონი აი ეს გონი აა ეს სერიალი გამოგვივიდა კარგი მოკლედ რა ვიცი ძალიან კმაყოფილი ვარ თქვენ დღეს ჩვენთან ერთად ხართ მაშასე ვიდრე გადავიდოდნენ უშუალოდ გათამაშებაზე და გამოვალეთ იმ ბედნიერ ადამიანს რომელიც მოიგებს დღეს მანქანას ახალთახალს მინდა ვთხოვო კრისტალბეტის მარკეტინგის დირექტორს ბატონ გიორგი კინტირაიას მოვიდეს ჩვენთან ძალიან გთხოვთ და
თავის ემოციებსაც გვეტყვის, რა ვიცი რა, რასაც უნდა იმას გვეტყვის. სერიალზეც გვეტყვის, ალბათ ყველაფერზე. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები სერიალ ბოლო სეზონის მაყურებლებს. კრისტალბეთი უკვე მრავალი წელია ქართულ ფეხბურთს გვერდში უდგას და ამაზე მეტყოლებს ისიც, რომ კრისტალბეთ ეროვნული ლიგის სახელს ატარებს საქართველოს ჩემპიონატი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კრისტალბეთის სახელით ყველა ადამიანს, ვინც მონაწილეობა მიიღო ჩვენ სერიალში. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო სტუდია ფილმ აზილუმს, რომელმაც ქართული კინემატოგრაფია ახალ საფეხურზე აიყვანა. დიდი მადლობა ყველა მსახიობს, რომელმაც მიიღო მონაწილეობა ჩვენ სერიალში. და განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ დავით ამ არაჩვეულებრივი როლისთვის. დიდი მადლობა. აბსოლუტურად ყველა მაყურებელს შეუყვარდა მისი პერსონაჟი და კრისტალბეთისგან ამ მადლობის ნიშნად ბატონ დავით მინდა გადაოცე საჩუქრად ახალთახალი ავტომობილი Mazda CX-5. ალბათ ჩემ ცხოვრებაში არასოდეს არ ყოფილა. არც ახლა ორი მანქანით როგორ წავიდე იმას ფიქრობ. მოგეხმარებით მაგაში. დიდი მადლობა კრისტალბეთ, დიდი მადლობა თითოეულ თქვენს. რა ვიცი, მერტო. არა, როგორ ვითამაშე მე? და ყველა. ის გარდისტობა მე დავიწყებ იმას, რა ქვია, კომენტატორობა. გიოცავ ტელეგული და სულით. აი ესეთი ამბავი გვაქვს მოკლედ და რა ვიცი, აი დიდი მადლობა თქვენ. და რაც შეეხება კიდევ ერთ ეს არ დამთავრებულა სურპრიზები. გადავინაცვლოთ ცოტა აქეთ. თქვენი მანქანა არის ეს. თქვენ საგანგებო ნომერი დაიმსახურეთ და ივლით აი ამ ნომერით, რომელიც არის თქვენ სახელზე. აბა გენაცვალეთ, დიდი მადლობა ხალხო. არ ვიცი, მე ლაპარაკი ციდაც არ ვიყავი ყოველთვის საათის, მაგრამ დღეს სულ ჩამევარდა ენა რა. დიდი მადლობა. არ ვიცი, ყველას დიდი მადლობა რა. ესეთი საახალწლო ამბები გვაქვს მოკლედ ჩვენ. მანქანა დაიმახსოვრეთ. გენიალურ ადამიანს კრისტალბეთმა ესეთ საჩუქარი გაუკეთა საახალწლო. კიდევ ერთი აპლოდისმენტები და აღარ გაწოლეთ ის. დიდი მადლობა. და გინდა სული. აი ხო მაშინ წავიდეთ ყველას გეპატიჟებით მე. მე დღეს იმდენი საქმე გვაქვს ჩვენ. მართვა და თამაში მოგვეკეთეთ. ეს მე რეკვა გათამაშება მართლა უბრალოდ. როგორც იქ სხვა მანქანა ესა. ვისაც ძალია. ეგ მე. შევა ცოტა ჯანდი ყოფა ყველა. ასე რაღაცა მეხილა ესა. მაგრამ ოდი ერთ წამის გავხედოთ, იქნება არ მოგწოთ. მადლობა ყველაფერში ძალიან დიდი. მადლობა შენ და ყველასთან. უ! აა, როგორია? ჩემი შვილიშვილი ჩამოდის დღეს ევროპაში იყო გასტროლებს. ამით უნდა დავხვდე. ვაი, იმისთვის რა სიურპრიზი იქნება.